მე ვთხოვ ერთ-ერთ პოლიტიკურ ძალას, რომელიც რეგისტრირებული იყო, რომ მისი სახელით გამოსულიყო. ესეც ამ კანონის კიდევ ერთი აბსურდული ეს არის ნორმა, რომელიც არაძლევს დამოუკიდებელ კანდიდატს მიიღოს მონაწილეობა მისარჩევნებში. ესეც სირცხვილი პარლამენტს, ესეთი კანონის მიღებაც, იმიტომ ეს არის შეზღუდვა ამ თვალსაზრისით არჩევნების უფლების და რადგანაც ეს შეზღუდვა მე მქონდა, მე ვთხოვ ერთ-ერთ პარტიას და ამ პარტიამ მოცა საშუალება რუსთავში გამოვიდნენ მათი სახელით, როგორც ქალაქის. პარტიასაც შეეხება მისი სახელი დღეს არჩევნებში იქნება ჩვენი საქართველო. ამ სახელით გამოდის ეს ორგანიზაცია, მისი ნომერი საარჩევნო სიაში დღეისათვის გუშინ გადაწყდა იქნება 12. მისი თავმჯდომარეა დავით ბაკიძე და ასევე ლიმოჩხელი. დანარჩენი შეგლეთ ცესკოს მაშინ დაფინანსებასაც შეიძლება ის რაც კანონით არის გათვალისწინებული ეს ყველაფერი იქნება ამჯვირვალე ბიზნესმენებსაც შეიძლება ბიზნესმენებზე მოგახსენოთ რომ მათი დამოკიდებულება არის სკეპტიკური ბევრი მიზეზის გამო და ეს მიზეზი პირველად კი არის რომ მათი თავარი ფრაზა რა არის პოლიტიკაში არ ვერეშ ეს პოლიტიკა რომელიც მე მათ სახლებში მივა მათ ოფისებში მივა მათ ბიზნესებში მივა იმ პროკურატურის სახლში მე მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები ძალიან ბევრი ადამიანთან რუსთავი ჩემი ქალაქია და ძალიან ბევრი ადამიანს ვიცნობი ბიზნესმენებს, პედაგოგებს, მასწავლებლებს, ექიმებს, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს არის გარკვეული დაძაბულობა, მაგალითად არის უამრავი საქმე რაღაც პერიოდის წინ აღძრული, რომელიც არ არის დახურული, ამიტომ ბიზნესმენებს ეშინიათ ღია დააფიქსლოთ თავიანთი პოზიცია. იქ არის რაღაც ახალი სახელი დაუქმებიათ ამ შიშოებისათვის, სანამ ეს პოლიტიკიდან გარეთ ვიყავ, სუსიქვია, ხო ეხლა? რაღაცე კადმიობრივი აქტიობები და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რუსული სლენგი რო ვიხმაროთ, სტალინის დროინდელი და პირიგიბენამის თანხა. უფრო ვიდრე, ვთქვათ, ეს არის ნაციონალური სახელმწიფო პოლიტიკა. თუნდაც იყო სახელმწიფო პოლიტიკა, მე ვფიქრობ, რომ ამას მომავალი არ უწევს.